თოვლი, ქარბუქი, ლიპყინული დასავლეთ საქართველოში უამინდობა 27 თებერვალამდე შენარჩუნდება. რა ხდება რეგიონებში გიყვებით რამდენიმე წუთში. Free Business-ის ქვეპლატფორმა Free Donation Gym ამოქმედებიდან 4 დღეში 9 მილიონი ლარი მოიზიდა. შეგროვებული თანხის ძირითადი წილი კერძო სექტორზე მოდის. უამინდობის გამო მატარებლების კიდევ რამდენიმე რეისი გაუქმდა. ბათუმი, თბილისი, ფოთის და ზუგდიდი თბილისის რეისები არ შესრულდება. PMCG-ის მონაცემებით იანვარში ხელფასი 880,000-ზე მეტმა ადამიანმა მიიღო, რაც დეკემბერზე 10,4% ნაკლებია. იანვარში ლარში განთავსებული დეპოზიტების მოცულობა ისევ შემცირდა. დოლარში კი გაიზარდა. ბანკებში ანაბრების მოცულობამ ჯამში 59 მილიარდ ლარს მიაღწია. საქმის კურსი პირდაპირ ეთერში ბრუნდება დღის მთავარ ბიზნეს და ეკონომიკურ ამბებს მე ჟურნალისტი ანუკა ჭოხაძე გაგაცნობ. აჭარაში, გურიასა და იმერეთში დიდ თოვლობას ებრძვიან. დაზიანებულია საცხოვრებელი სახლები, საკომუნიკაციო ინფრასტრუქტურა, მოსახლეობის ნაწილი დახმარებას ითხოვს. აჭარის საავტომობილო გზების დეპარტამენტის ინფორმაციით ხულოს, შუახევისა და ქედის მუნიციპალიტეტების მაღალი ზონის სოფლებში თოვლის საფარი 2 მეტრს აღწევს, ხოლო დაბალ ზონაში 1 მეტრია. განსაკუთრებით რთული ვითარებაა გურიაში. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფლებში გზის გაწმენდა ჯერჯერობით ვერ ხერხდება. ენერგოპროს მიერ გავრცელებული განცხადებით ელექტროენერგია შეზღუდვით დასავლეთ საქართველოს აბონენტების 8%-ს მიეწოდება. მათივე ცნობით განსაკუთრებით რთული მდგომარეობაა გურიაში, სადაც 16,000 აბონენტს ელექტროენერგია შეფერხებულად მიეწოდება. ელექტრიკოსები ამ დრომდე აღნიშნულ ადგილებაზე იმყოფებიან, თუმცა დიდ თოვლობის გამო გზებზე ტექნიკის გადაადგილება გართულებულია. შედეგად დაზიანების ადგილამდე მისვლა ჭირს. ელექტრიკოსებს უწევთ ფეხით მიუახლოვდნენ დაზიანებულ ინფრასტრუქტურას და აწარმოონ აღდგენითი სამუშაოები. ზოგ შემთხვევაში კი ფეხით გადაადგილებაც გართულებულია. ნათქვამია კომპანიის მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში. რა მდგომარეობაა გურიაში, სადაც ამ დროისთვის დიდ თოვლობის თვალსაზრისით ყველაზე ძიმე პროცესები მიდის. პირდაპირ ეთერში ჩოხატაურიდან მწერალი ნინა სურამელაშვილი გვერდდება, რომელიც ადგილიდან ბოლო ცნობებს მოგვაწვდის. ნინა, მოგესალმები. პირველ რიგში როგორ გესმით ჩემი ხმა? კარგად მესმის, გმადლობთ მოწვევისთვის. ნინა, ვცდილობთ რომ მოვიძიოთ ყველა სახის ინფორმაცია ზოგადად სტიქის არეალში არსებული მდგომარეობის შესახებ, თუმცა გვაინტერესებს თქვენგან უფრო მეტი, რა ხდება ადგილზე, რამდენ სოფელში ვერ ხერხდება ამ დროისთვის მისვლა, მოსახლეობასთან დაკავშირება და რომელი სოფლები არიან ყველაზე მწვავე მდგომარეობაში. მე როგორც ვიცი, სოფლების უმეტესობაში ვერ ხერხდება გადაადგილება, იმიტომ რომ გზები არ არის, ფიზიკურად გზები არ არის. გაწმენდილი, შეუძლებელია 2 მეტრიან თოვლში რაიმე სახის ტრანსპორტმა იმოძრაოს, ამას სპეცტექნიკა ჯერდება თავისთავად ცხადია. ან იქიდან წამოვიდეს ვინმე, ან სოფლები არის ჩამარხული, ჩაკეტილი. ერთ მაგალითს გეტყვით, ყველა სოფლის ამბავი, მე არ ვიცი სამწუხაროდ, უნდა იცოდეს ადგილობრივი ხელისუფლება, მათ უნდა მივართოთ ამ ინფორმაციისთვის. ფიდისთავის ამბავს გეტყვით, სადაც ხალხი არის ჩაკეტილი, ვერ გამოდის საერთოდ სახლებიდან. აბსოლუტურად იზოლირებულია და მოწყვეტილია სამყაროსგან, მათ შორის ჯანმრთელობის პრობლემების მქონე ადამიანები. კიდევ სოციალურ ქსელში, რასაც ვნახულობ და ნაცნობები, რასაც მეუბნებიან, თითქმის ყველა სოფელი ესეა, მე ვისაც ვეკონტაქტებ. თავი პრობლემა არის უგზოობა, რომ გზის გარეშე ვერავითარ დახმარებას ვერ აღმოუჩენ ამ ადამიანებს, ვერავის ვერ აღმოუჩენ დახმარებას. ყველა სხვა პრობლემა მის უგზოობას თავისთავად ცხადია და ელექტროენერგიის უქონლობა. სოფლების უმეტესობაში, როგორც ვიცი, არ არის ელექტროენერგია. ამ ზამთარში კომუნიკაცია სრულიად შეუძლებელია, ტელეფონს ვერ დატენი, ვერანაირად ვერ მიაწვდენ ხმას გარე სამყაროს. ასევე როგორც ვიცი, ადგილობრივი საავადმყოფოს ექიმისგან ყველა სასწრაფო დახმარების ყველა გამოძახება არის აბსოლუტურად უშედეგო, იმიტომ რომ ვერ მიდიან დანიშნულების ადგილამდე. მშობიარე ქალი რაღაცა სასწაულით ჩამოიყვანეს ჩოხატაურის საავადმყოფოში, ეს იყო მხოლოდ. ნინა, რამდენად არის კომუნიკაცია მათ შორის მუნიციპალიტეტის მხრიდან, აი თქვენს შემთხვევაში, მაგალითად თქვენ გაქვთ თუ არა ელექტროენერგია, სხვა კომუნიკაციებთან თვალსაზრისით ასევე საინტერესოა რა ხდება, იმიტომ რომ ვიცით რომ ადგილზე პრობლემურია მაგალითად გათბობის საკითხიც და ასევე ასე ვთქვათ სტიქის ზონაში მოხვედრილები საუბრობენ რომ უკვე პრობლემურია გარკვეულწილად საკვებიც ასე ვთქვათ ამ მიმართულებით არის გამოწვევები და ჩართულია.
კი. მე იმ ხრივ გამიმართა რომ დაბაში ვცხოვრობ და აქ ცოტა უფრო ახლოს არის მაღაზიები და თოლში თუ გაცურავდა, ძალიან დიდი ძალისხმევის ფასად, სამანქანო გზა რომელიც ასევე არ არის გაწმენდილი, ორი პატარა ზოლია. რაღაცაირად მოახერხა დიდი ძალისხმევის ფასად მაღაზიამდე მიღწევას, რომელსაც ასევე ილევა უკვე პროდუქტები, დისტრიბუციის მანქანები ვერ ჩამოდის. ჩემს კედელზე ვიდეო დავდე, სადაც ჩანს სამანქანო გზა რა დღეშია, არის მოყინული, მხოლოდ დიდი ჯიპები დადიან. ანუ ესეც კი არ არის წესიერად გაწმენდილი, ძალიან საშიშია გადაადგილება ჩვეულებრივი მანქანების შესაბამისად არც მოძრაობენ. საკვები ნამდვილად გამოილევა, იმიტომ რომ გზა არ არის და ვერანაირ ერთსადის ვერ ჩამოდის. რამდენად არის კომუნიკაცია მათ შორის ადგილობრივ მუნიციპალიტეტთან, რას ამბობენ, რა დრო დასჭირდება გზების გაწმენდას, რომ გარკვეულწილად იმ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი პროდუქტების მიწოდება მაინც მოხდეს მომხმარე ადგილობრივებისთვის, რაც მათ სჭირდებათ. თუ არიან კონტაქტზე? ხო, იცით რა, ჩემთან რა თქმა უნდა პირადად არ არიან კონტაქტზე და მე მგონი ჩემი ნაცნობების უმეტესობასთან ნამდვილად არა. მათი სოციალური ქსელებიდან, რასაც ვიგებთ, ეს არის ფოტოები, რომ სადღაც ცენტრში გზა გაწმინდეს და ასე შემდეგ. ეს არის კომუნიკაციის ერთადერთი ნასახი, რაც მე მათგან გამიგია, არავითარი პროგნოზები არ იდება, როდის გაიწმინდება გზები. როდის აღდგება კომუნიკაცია, მსგავსი არაფერი. და ბოლოს მინდა გკითხოთ, ახლა თქვენ უშუალოდ ადევნებდით ბოლო დღეების განმავლობაში როგორ ვითარდებოდა მდგომარეობა ადგილზე და როგორ ფიქრობთ, რამდენად იყო რეაგირება დაგვიანებული, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ დღეს მიღებული გადაწყვეტილებით პროცესში თავდაცვის, ასე ვთქვათ, თავდაცვის სამინისტროს თანამშრომლები ჩაერთვებიან და ამ ნაწილში vicit, რომ უკვე დაიწყო პროცესები. დაგვიანებული ხომ არ არის, როგორ ფიქრობთ, რამდენად სწორად მოხდა თვითონ უშუალოდ პროცესის მართვა? რა თქმა უნდა დაგვიანებულია. ადამიანი დაიღუპა უკვე. დაგვიანებულია თანაც ძალიან. პროგნოზები იდო, რამდენი ხანია ამინდის პროგნოზი იდოს. და 5 ტრაქტორი რომ ყავს და დასაძინებლად შვიდად მიდიხარ ამ დროს, რომ იმედით რომ ეს პროგნოზი არ გამართლდება და თოვლი არ წამყო. დაგვიანებულია, მაშინვე დაგვიანებულია. ადამიანის სიცოცხლე შეიწირა უკვე და ჯანმრთელობა. გასაგებია დაგვიანებულია. მადლობა ძალიან დიდი. მადლობა ნინე სურამელაშვილს, რომელმაც ბოლო ცნობები მოგვაწევდა ჩოხატაურიდან, სადაც დიდ თოვლობას ებრძვიან, ჩვენ კი ვაგრძელებთ გამოშვებას. დღეს 16 საათზე დასაქმებულების ნაწილი გაიფიცნენ დასაქმებულები და დამსაქმებლები, ადამიანები, რომლებიც ქმნიან ქვეყნის ეკონომიკას. საკუთარი სამსახურების წინ, შემდეგ კი სხვადასხვა ადგილიდან იგეგმება გმირთა მოედნის მიმართულებით მარშის მოწყობა. ამ დროისთვის გავრცელებული ინფორმაციით საყოველთაო გაფიცვას შეუერთდნენ ICR ჯგუფი, სულაკაურის გამომცემლობა, საქართველოს უნივერსიტეტი, გამომცემლობა ინტელექტი, ჯეპრა და მაკდონალდსის ჭავჭავაძის ფილიალი. ჩამონათვალი, რა თქმა უნდა, არასრულია და ის ჩვენს ვებგვერდზე პერიოდულად განახლდება. მაუწყებლებს უცხოეთიდან დაფინანსება აეგრძალებათ პარლამენტის ბიუროზე დარეგისტრირდა კანონპროექტი, რომელიც მაუწყებლობის შესახებ კანონში ცვლილებებს ითვალისწინებს. კანონპროექტის მიხედვით, მაუწყებელს ეკრძალება უცხოური ძალისგან პირდაპირი ან არაპირდაპირი დაფინანსების მიღება, გარდა კომერციული რეკლამისა, ტელეშოპინგისა, სპონსორობისა და პროგრამაში პროდუქტის საქონლის მომსახურების განთავსებისა. ამასთან აკრძალულია უცხოური ძალის მიერ მაუწყებლის მომსახურების შესყიდვა ან და პროგრამის მომზადების და ეთერში გადაცემის პირდაპირი ან ირიბი დაფინანსება ან თანადაფინანსება. ამასთან ქართული ოცნების მიერ მომზადებული კანონპროექტი კრძალავს მაუწყებლის მიერ სოციალური რეკლამის განთავსების სანაცვლოდ პირდაპირი ან არაპირდაპირი დაფინანსების მიღებას. რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის დირექტორის შეფასებით ქართული ოცნების მთავრობის კანონპროექტის მთავარი სამიზნე რეგიონული ტელევიზიები არიან. გარდა იმისა, რომ მაუწყებლის შესახებ კანონში ცვლილებები ეხება კონტენტს, ამასთან ზღუდავს დაფინანსების მიღების როგორც გარე, ისე შიდა წყაროებს. კი არ გხურავენ, გუდავენ, აცხადებს ნათია კუპრაშვილი. როგორც წინა კანონი დაწერეს 2024 წელს და არ ეხებოდა მხოლოდ ფულს, ისე ეს ცვლილებები არ ეხება მხოლოდ ფულს. ამიტომ ის ზღუდავს სხვა ტიპის თანამშრომლობებს, ის ზოგადად ზღუდავს, არ ვიცი ამას როგორ დაარეგულირებენ, მაგრამ კონტენტის ნაწილსაც, ასევე ის არ ეხება მარტო უცხოურ დაფინანსებას, სოციალური რეკლამის ნაწილში ის პირდაპირ ეხება შიდა დაფინანსებას. ანუ ისინი რეალურად ჭრიან ყველა შემოსავლის წყაროს. ანუ კი არ გხურავენ, არამედ გუდავენ. ესეთი ტიპის მიდგომები აქვს. აი წინა მთავრობას ჰქონდა, რომ პირიქით გხურავდა, ღამე გაკითხავდა და გადაფორმებებს გთხოვდა. ან უბრალოდ შემოიჭრებოდა მედიაში. ამათ აქვთ ესე, რომ ყველა გზა უნდა ჩაგიკეტონ, რომ არ იარსება.
საქმის კურსი 17 საათსა და 40 წუთზე ამით დასრულებულია. თქვენ უნდა დაელოდოთ ჩვენ შემაჯამებელ გამოშვებას, რომელიც BMG TV-ზე 19 საათს დაიწყება.